მოგესალმებით, ძირფასო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, ეთერში გაცემა სამოქალაქო საზოგადოება. Კიდევ ერთხელ გილოცავთ 2019 წელს და გისურვებთ, რომ 2019 წელს აი ამ ტელეეკრანებში და აი ამ სტუდიიდან მხოლოდ კარგი ამბები გაგეგოთ და მთლიანად ჩვენს ქვეყანაში ყოფილიყოს ისეთი ცხოვრება, რომელზე ჩვენ უკვე გაწლეულებია ვნატრობთ და ერთიანი განუყოფელი საქართველო გვეხილოს ძალიან მალე და ალბათ ესეც იქნება, იმიტომ რომ არ შეიძლება მუდამ ცუდი და მუდამ წუხარება იყოს ამ ქვეყანაში. Ძალიან ისეთი მიუხედავად იმისა, რომ ახალი წელია და თითქოს აქ ახალ წელს რაღაც არაფერი არ უნდა მომხდარიყო, ვხედავთ რომ ქვეყანაში ამ ახალი წლის დღეებში ძალიან ისე დაძაბული პოლიტიკური სიტუაცია, ქართულ ოცნებაში არის სერიოზული განხეთქილება, დაპირისპირებული არის ორი ფთა და ეს ყველაფერი, ეს დაპირისპირება წარმოიშვა იქიდან, რომ მოსამართლეების სიასთან დაკავშირებით საკმაოდ დიდი ვნებათა ღელვა მოყვა ყოველივე, საუბარია ჩინჩალაძეზე, მურუსიძეზე, ეკაბესელია გადადგა, მას მოყვა ის, რომ მერე გარკვეულწილად გედევან ფოფხაძე, რომელიც მოვალეობის შემსრულებელი იყო, მან გაიწვია თავის კანდიდატურა, გაიწვიეს ის თავი იურიდიული კომიტეტიდან. Da, მოკლედ სრული აჯაფსანდალი არის, პატრონს ვერ ცნობს კაცი, რაღაცა ისეთ სიტუაცია, რომ აი თითქოს უკვე გადაწყვეტილია, რომ ქართული ოცნება უნდა დაიშალოს. ყოველ შემთხვევაში პროცესები აქითკენ მიდის. Ჩვენ დღეს მარტო აი ამ შიდა საკითხებზე და ქვეყნის შიდა პრობლემებზე არ ვისაუბრებთ, ვინაიდან დღეს ყავს სტუმარი, რომელიც გახლდათ ჩვენი ერთ-ერთი მოკავშირის, ჩვენი მეგობარი ქვეყნის, უკრაინის ერთ-ერთი, უკრაინის ხელისუფლების ერთ-ერთი წარმომადგენელი, ვინაიდან ირაკლი გოგავა, რომელიც გახლავთ საქართველოს განვითარების და ლაბორატორიის დირექტორი, მოგესალმებით ბატონო ირაკლი და გილოცავთ 2019 წელს, გახლავთ მინისტრთა კაბინეტის და ჯანდაცვის სამინისტროს მრჩეველი უკრაინაში. თავის დროზე ადრე კიდევ იუშენკოს მრჩეველი იყო ბატონო ირაკლი, იმიტომ რომ მას საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს როგორც პოლიტიკური, დიპლომატიური და მე მიკვირს, რომ საპწუხაროდ საქართველოს ხელისუფლება ესეთ კარგ, ნიჭიერ, პროფესიონალ კადრებს არ იყენებს და მხოლოდ უკრაინელები და სხვა ქვეყნები იყენებენ კადრებს, რომელიც წესი ჩვენ ქვეყნის სამსახურში უნდა იყვნენ. Ირაკლი, მოდი სანამ უკრაინაზე, სანამ ამერიკის შეერთებული შტატებში ახლა ჩატარდა ვისით რომ არჩევნები და ქვედა პალატაში მოიგო დემოკრატებმა, მინდა რომ აი ამ ჩვენ შიდა პარტიულ და ქვეყნის შიდა დაპირისპირებებსაც მინდა შევეხოთ. მართალია, ხა შენ მაინც ასე თუ ისე ნაკლები წვდომა გაქვს და უფრო ვერ აკვირდები ამ პროცესებს, მაგრამ მაინც ალბათ იცი რა ხდება და შენი აზრით აი რასთან გვაქვს ჩვენ საქმე, ვინაიდან 2019 წელი არის წინა საარჩევნო წელი, 2020-ში კარგად მოიხსენება საპარლამენტო არჩევნებია. Ხომ არ ხდება, რომ ხელოვნურად ხდება ეს პროცესები და მიდის იქითკენ პროცესები, რომ ახალი ძალა უნდა შეიქმნას და ვიცით, რომ 2020-ში ნაკლებად სავარაუდოა, რომ კიდევ ორჯერ გამარჯვებულმა ქართულმა ოცნებამ კიდევ მესამედ მოიგოს, იმიტომ რომ დასავლელების განწყობილება და საერთოდ მათი პოზიციები არის იქითკენ, რომ და საერთოდ ამერიკას ესეა, რომ ორჯერ როდესაც იგებს პარტია, მესამედ უკვე სხვა იმარჯვებს და ეხლა ვიღაც ამ როდა დასავლელს ვინ ეკითხებაო, ცოტა აბსურდია, იმიტომ რომ ჩვენთან სამწუხაროდ დასავლელის ლოცვა კურთხევით ხდება ბევრი რამ. Da, აქიტკენ ხომ არ მიდის პროცესები, თუ მართლაც რაღაცა რეალურად ყველაფერი იქითკენ წავა, რომ საბოლოოდ მაინც შეკოწიწდება ეს დაშლილი უმრავლესობა და მაინც მივლენ 2020 წლამდე ქართული ოცნება იმ სახით, როგორიც არის. Თქვენი პროგნოზი და თქვენი შეფასება აი ამ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან მიმართება. მოგესალმებით ნიკა, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, გილოცავთ და ახალ 2019 წელს და თქვენის დებართვით მაყურებელსაც მიულოცავ. Მინდა უსურვო ყველას, რომ ეს წელი ყოფილიყოს წინსვლის წელი თითოეული ქართული ოჯახისთვის და ემიგრანტების დაბრუნების წელი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და თავად ემიგრანტებისთვის, მათი ოჯახებისთვის. Რაც შეეხება, მე მოკლედ ვიტყვი, უკრაინაში ბოლო ერთი წელიწადია, წელიწადზე მეტია მუშაობდი. მე მუშაობდი იქ ამერიკული კომპანიის მიწვევით, რომელიც რჩევებს და რეკომენდაციებს უწევდა უკრაინის მთავრობას და ჯანდაცვის სამინისტროს. ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა
Ucraina este cândat sus reforme, izgan xorcele bășii romelis, ola expertis mierari micneuri, urs ola zic armate boli reforma. Ucraina este scuata șoris mi de sa intereso procese bi, da, im dros sat smomit ia ik opna, rode sat chueni ia sat cuat opili prezidenti, harbor balasavi triale, da, im kohanes. Ați și ebe hrat cu unda meu acord de bisacat foloșim din are situația asta. O altă urat veți tobi, analitica, informația. Logicuri a Israț Hteba, im cuthit, rob seriozului ședeghi, seriozul economicului ședeghi, tu unde vă tot să-i educați, hartul meu este bam, ver datul. Aris carpoulțilat, statisticul ar fixir de bază zrda, sabeci, tot cum și tu, salariz ga upasiură, bam, este zrda, factiură, da, iguana, minimum se. Arat aris, zalian sub. E hamis, ca deșem să le aris, sami factori. Pirvel, isrob, tanamedrove, democratul sistema, moitos, segrețul de boli, ori ciclis, pirobas, anu, erti vadit, ori vadis pe roba sa se tocat, es meore vadat sa se tocat, orienta sa se tocat, orienta sa se tocat, carda mi se ise economicuri, arasavos economicuri, cargova cu canași, economicuri, mihceve, bidan, strapi, strapi, ganitare, bada, strapi, zrda, economicis, rad sa se mosa hleba, rad sa opet otkhte, bada, ne bi smeri zrda, izcire din romelicaris, Chiratambo Benro, regiunea și școala ze meti zrda, și el va se țicos, regiunea și școala ze meti zrda, condes, magrab, zrda, zirita, ta isa, heba, bankebze, dar ce o lebru, mokala, kebze, ce o lebru, adamianebze. Aia piro beba, gana piro, ola perma, gana piro, ba is, gomare, obarat, smivi, red, sa prezident, orice o nebis, pirval tuši, unde se zna fixir, dar roboc, neba, haos, e cu se sieta, se au urceveli, holo, schoada na ce nici, atsliv, ținea Helisuplebis, naționalul regimist, dar nu nebas, Hasarul Cerda, mi-am gamut. Ai primul de meu returis analizi romgava, că tot ți prebit au ce o lebis, morația mi-a dat să șef de gamutis rom, ta ahlobit, milioane cu sasiata realul Aum Cevels, arsul sarcot sneba, ars naționalul imod zrob. Es milioane cu sasiata si da urceveli, el o deba. Ахалзалас, Румелиц, Карон Зомиереба, Румелиц Адретубиан Гамочтеба, да ми игрос монацелеоба с политикур баратонч. Оцнеба с рад сехлачир, се зда ахловит магуребс Мокалакета Кауширис, се туат, видай да тави да наехла гасот, Мокалакета Кауширис, шейкна риспис, и миспис ром, машин хедрионис богиди, кое гаранаши да сроле були. Шемдек манес функција да карга, изгахта се тоа хели суплемисту изгајртија не були, да да ми е не бис ештобат, и ги виарис од не бис се сценарите, се ги од не беше и на сака што ли се хели суплемис, шабо за шо реблат, режимис да се надгуреблат, да и сарарис да пузне були роме раме идеологија зе, а не раме. Да иде глеј, мајн сафоло тој, ше уарна дес хели суплемам, хетиње проблема бокс. E batonul. Da, pe ori, e hai, me, n-am dui la taia ori, șe ori nătis, me hot pe, elam cargatitis, arți mă, că la cheta cauși, smagna, ai, sot ațlut, ațlut, șe ori nătis, sa cartul lui Hteboda e tia, nimitoro, arți bat, hai da gama chico, o să vi, cu ehoțe bodne, federația ze, da, principi, și schimbal și cea dio, da, da, mi, da, nu umre psihep, da, mancanis, da, es, cenșori, sucă, pactura, tasule buli, poi, confrontația, da, ai, a, cheha, ce rol la paracop, ce dare, baze, Ișrom națmodrăba, ori atas tormeță, sună cardațul, iar cardațul ăla, erti națmodrăba, gata, ori națmodrăba, este Europoli, da, națmodrăba, erti rustavi ori, gata, huti rustavi ori, erti kmara, gata, ozdati kmara, anu, pirekit, gai puchkna, este națmodrăba, da, este ședegem și caisa, anu, da, factura, gamot, nici rahat, heru, aketem și da, reba, sanu, hedrioni, da, tanda, da, scrieptan, da, factura, este gamot, nici rahat, mașu, versi asule, samat, fatavisi, ist misia, rațuna, și asule, vidite. Ինչի չէ միազիտ ռոգորի համ մողթա, պիրվել լիկշի այս նացիոնալ ուրի մոձրովով մի ուխետավատ իմ դանաշավուլով սերացարիս չավուտենի ատմատ ծխարածլիս մանձիլզը, աղիխպեմոդա դասավուլետիս մի էր ռոգորձ մայինց դասավուլ
Amitom, pirda perigo, tchouna, da, sau letidan, rom, zala, arganat, gure, gule, gobolo. Da, moi gune, se cohabitația, rom, litas, pactivurat, mohtam, zalis, reanimația, da, princip și politehnologii urat, hava, doc, ne bistui, sa, scal, sa, hvali, ugar, polo, zalat, imitoro, național, mozrobas, helahla, helisupleba și mosulis, arčevne, bizxit, șanse, dam dulat, agarabs, da, am ponze, odsneba, sa, se, cuat, zarbateba. Uzurul copilului, când ne vodă, n-ar trebui resurse, bis, dar n-ar trebui. Tumca, bolos, bolos, gamartul marciuneba, tava de oțină, cea de nedi, ce stomă, bis, gamo, nu rat cum da, ucăcăt, cu snișne, bis, gacina, gacina, ar vrea să te cohabitați un regim, ucătavat, oțină, bis, bis, acei libari, cosmi, mizidul, da, upriade, da, da, iți poți și da, să te cohabitați. Ai, da, bolos, ai, n-ați mă drăguț, ai, ați armoi dginet, nacistul regimului, ai Goebbels, smir, tanișnului, ai ჯალათები, მოსამართლეები, სამხედრო სამსახურში მყოფი პირები, რომ დაწინაურებული იყვნენ ახალი მთავრობის ახალ მთავრობაში, რომელიც მოვიდა შემდგომ აი 45 წლის მერე. ეხლა სასამართლო სისტემა იდგა მურუსიძეზე, ჩინჩალაძეზე და დღეს აი ეს განხეთქილება ოცნებაში, სწორედ ამას მოყვა. თქვენ როგორ უყურებთ აი ამ პროცესებს? აი მე ზოგჯერ ვფიქრობ, რომ ხარაკის რატო იკეთებენ, რატო აკეთებენ ამას ყველაფერს, იმიტომ რომ ეხლა თვითონ ოცნებაში ძალიან ბევრი წინაამდეგი ამისი და არის რაღაცა ერთი ჯგუფი, რომელიც აი როგორც სააკაშვილის სწორედ მოქალაქეთა კავშირში იყო ეგრეთ წოდებული რეფორმატორთა ჯგუფი, აი ესე არის რაღაც ახალგაზრდული ფთა, რომლებიც კბილებით იცავენ აი ამათ და აი რატო ხდება ეს და ის თქვენ როგორ უყურებთ აი ამას? Ჩემს მოსაზრებას მე როგორც ასე ვთქვათ ადრეც კათლეთ პარლამენტის წევრი, მაქვს გარკვეული გამოცდილება ამერიკულ ორგანიზაციებში მუშაობდი პოლიტიკურ კონსალტინგზე. Ეს არის წმინდა პოლიტექნოლოგიური პრობლემები, რაც ოცნებას აქვს. პირველი, მათ არ უვარგათ სოციოლოგია, ანუ კვლევებს ვერ აკეთებენ და კვლევები რას ნიშნავს სოციოლოგიური კვლევები, რომ მაჯის სცემაზე, ხალხის მაჯის სცემაზე კონდეს ხელი და გრძნობდე მის განწყობებს. ამას ისეთ გარკვეულწილად რაღაც სხვადასხვა საკითხებზე, დიდ საკითხებზე შეიძლება გრძნობენ, მაგრამ ნიუანსებში სოციოლოგია არ უვარგათ, ეს ერთი. Მეორედ არ უვარგათ პიარი. Ეხა სტატისტიკურად რომ ნახოთ, მაგათ თუდაც გზების აი რამდენი კილომეტრი გზა არის ახალი გაკეთებული, რამდენი საწარმო გაკეთა, გაცილებით უკეთესი სტატისტიკა აქვთ ვიდრე ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ ამას ვერ ანახებენ ხალხს. ესე იგი, სოციოლოგია და პიარი არ უვარგათ. Მეორე, მესამე საკითხია რუსთავი ორი, რომელიც არის ესე იგი უმაღლესი ესე იგი მეცნიერების დონეზე აყვანილი ტყუილის მანქანა. Ეხა აქ ალექსანდრე მაკედონელიც რო დასვა ესე იგი ქვეყნის მართველად რუსთავი ორის სამი თვიანი კამპანიის შემდეგ და იმასაც გაუნახევრდება რეიტინგი. ამიტომ ესეც ფაქტორია. ამას უნდა ცოდნე ხალხის ასე ვთქვათ ჭკვიანი ხალხის დარაზვა და გამკლავება იგივე მეთოდებით, რა მეთოდებითაც გებრძვიან შენ და არსებობს ამის მეთოდოლოგია, არსებობს ამის რეცეპტები და ელემენტარულად განახლება ჭირდება ამ პროცესებს. აი ხა საპრეზიდენტო არჩევნები იყო და მინდა ხა ჩვენ და უკრაინას შორის რაღაც ურთიერთობებს შევეხოთ და მინდა დავიწყო აი აქიდან, რომ რამდენ 6 თუ 7 ადამიანი ჩამოვიდა უკრაინიდან, რო კითხო ტურისტებად ჩამოვიდნენ და რა ვიცი თბილისის დასათვალიერებლად მანდამაის ამ არჩევნების წინ და ჩვენმა სამართალდამცავებმა ოპერატიულობა გამოიჩინეს და ეს ხალხი დააკავეს. Ანუ თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამ ხალხზე? თქვენ უფრო მეტი იცით, ვინაიდან იქ ფლობთ მაჯის სცემას, ინფორმაციები უფრო მეტი გაქვთ. ვინ არის ეს ხალხი, რა გეგმები ჰქონდათ მათ? ლაპარაკი არის, რომ ვითომ რაღაცა ვაშაძის ლიკვიდაცია სურდათ, გრიგოლ ვაშაძის. სხვათა შორის ძალიან საეჭვო თემთხვევა ყველაფერის, რომ ვაშაძე გაქრა პოლიტიკური სცენიდან ამარჩევნების მერე და ეს კაცი საერთოდ აღარ ჩანს. Მართლა ხო არ დაიჯერა ამ კაცმა, რომ მართლა მიპირებდნენ მოკლასო და გაემიჯნა ამ ნაცმაძროვას? ზე რასთან გვაქვს საქმე და იქნება გვითხრათ აი რომ რეალურად გეგმებოდა რამე სპეცოპერაცია ვაშაძის წინააღმდე და მართლა იყვნენ ეს ხალხი ამაზე წამსვლელები, რომლებიც ჩამოვიდნენ აქ უკრაინიდან? პირველი, ეხა ის ჩვენ ყველა ვიცით, რომ პირადად სააკაშვილს ასე ვთქვათ მორალური ჩარჩოები არ აქვს და ხელისუფლების ბრძოლაში ისწავა ყველაფერზე, ეს ერთი აქსიომა. მე მათ შორის
tundas sakutari, asa tukat, umkharebis, liderebis, asa tukat, fizikul, is khelshe ukhvelobas ar daitsavdas, ratkomda. Ekhla sakutreba jgups rat shekheba, me mas shemdeg rat sakartvelos organoeba aiqvanes es khelkhe, mouikitkhe Ukrainashi. Ese ni arian batalion Donbasis qopili mebzolebi, mat shoris qopili metauri, es batalioni Donbasi iqo mokhaliseta gaertianeba, romelis 2014 cels Donbasshi saumari mokhmedebis dros sheikna da masshi sul ragats 130-amde adamiani iqo gaertianebuli, 120. Tumtsa dres batalion Donbas Semenchenko agar khelsqvadobs. Is gaxta parlamentis tsevri. Machoris orze mitxres ro ise iki qualapherze tsamsvlelebi arian im kategoriis khalkhia killerebi ehe konkretulat ek sitva ro tkviat mara mitxres ro qualapherze tsamsvleli khalkhi das tviton Semenchenkos da amjgups ukrainashits ara aqts ese tsalsakha sakheli mat premier ministrma Groitsmanma pirdaper utsoda rusetis agentura Semenchenkos, Robert, mașin blocare bazucate, da, Donbass, idan, Kwanachiris, Zamorebas, Ukrainaș, Mohmarebis. Es Kwanachiris, Semenchenko, Gadaketa, Zebi, Rom Donbass, idan, Arzamosul, Hoda, Kenik, Zirtea, Kenik, Zar, Kenik, Zirtea, Gadaketa, Pirda, Pirve, Armii, Ukrainis, Satvob Energeticul, Ma. Complexma Kwanachiri, Donbasidan, შემდეგ ეს Kwanachiri a examinat Rusetchi, dar Ruset m-a ucat, dar m-a tebuli grebulebebit, mi-a mihida Ukraina. Ai scăpat niaz, tu aș fi liquidat si ești sad lebelia, martleh la esetiravac copilul, am atrina, tako i ta. Ici sunt sasa premier ministru, Joania Zela, paradida, ide s-o zi, aș fi zirat, da. Este albat samartal dan sa vorbi, tema uproaris. Ჩვენი, თუმცა ახლა ვარაუდების დონეზე, მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ სააკაშვილი არის პიროვნება, რომელსაც მორალური ჩარჩოები არ აქვს. Აი, ბატონო ირაკლი, რა მაინტერესებს, ახლა ლექსიკაში, უკვე სააკაშვილის ლექსიკაში უკრაინა ამოვარდა. Ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ აღარ არის აქტუალური უკრაინაში სააკაშვილი და მისი რეიტინგი, თუ იყო რაღაცა 3% და 4, ის 3-ის აღარ არის და აღარავის აღარ აინტერესებს სააკაშვილი უკვე უკრაინაში ასე დგას საკითხი, თუ რაღაცა რეიტინგი მაინც აქვს კიდე. უკრაინაში ჩვენ თავად ვატარებდით კვლევებს, რომელიც არ ქვეყნდებოდა რეგულარულად, კვარტალში ერთხელ, სამთვეში ერთხელ, ოთხთვეში, სამოთხთვეში ერთხელ ვატარებდით, რომელსაც ჩვენ ვაძლევდით ჯანდაცვის მინისტრს ზურლიანას Suprons, da, să vă ministra cabinetul Hanzoane Lubas. Ჩვენი კვლევებით, სააკაშვილის რეიტინგი, ვიდრე დააგდებდნენ ქვეყნიდან, იყო დაახლოებით 1.35%. Ხოლო დღეს, აი ბოლოს, ოქტომბრის ბოლოს ჩავატარეთ ბოლო კვლევა უკრაინაში, მისი რეიტინგი იყო 0.7. Დაახლოებით ერთ მომენტში ჰქონდა დაახლოებით 3%-ამდე, ეს 2016 წელს თუ ავსტები, თუ 17-ში შეიძლება მეშლება. Მაგრამ, ნუ ამაზე ზემოთ ის არ წასულა და ყურადღების ცენტრში ხდებოდა მხოლოდ მისი ხმაურიანი, ასე ვთქვათ, აქციების გამო. Აი ახლა მარტში არის არჩევნები პრეზიდენტის და ვისი მხარდამჭერი, რომელიმე პიროვნების მხარდამჭერი, ახლა პოროშენკო, ტიმოშენკო, ზელინსკი არის კანდიდატები და პირველზე როგორც მე თქვენგან გავიგე არის ტიმოშენკო ამ კვლევებით, მეორეზე ზელინსკი და მესამეზეა პოროშენკო და აი ახლა პოროშენკოსთან გასაგებია რომ არავითარი კავშირი არ აქვს, მაგრამ ვიცი რომ ტიმოშენკოსთან გარკვეული ურთიერთობა მას ჰქონდა და საკმაოდ ჭიდრო ურთიერთობა და არის დღეს ეს ადამიანი მოიაზრება ამ მხარდამჭერებში ამ ტიმოშენკოსი თუ არა აქვს ურთიერთობა. Ახლა დღეს მაგალითად საკმაოდ მე მოველი საკმაოდ დაძაბულ ბრძოლას ტიმოშენკოს და პოროშენკოს შორის 29 მარტის საპრეზიდენტო არჩევნებზე. Იმ შემთხვევაში თუ ტიმოშენკო წააგებს
ის შეესწება ახალი მაიდანის, ესე იგი მაიდანის მოწყობას, რათა ბოღვაცინოს გადატრიალება. Აი ამ შემთხვევაში ქუჩის აქციებისთვის თიმოშენკო შეიძლება დასჭირდა სააკაშვილი და ცოტა ხნით ითხოვოს ასე თქვა. Თუმცა თუ თიმოშენკო ხელისუფლებაში მოვა, სააკაშვილი მას არაფერს შეარჭირდება და შესაბამისად სააკაშვილი უკრაინაში ვერ დაბრუნდება. Პოროშენკოს შემთხვევაში, გინდა ვარცხის შემთხვევაში ის არ იქნება ასე თქვა. Რამდენად რეალურია, რომ პოროშენკო მოიგოს, მით უმეტეს ხა მესამე ადგილზეა? საკმაოდ რეალურია, მიუხედავად იმისა, მე გეტყვი დაახლოებით ბოლო კვლევებით არის 21% ტიმოშენკო, სადღაც 16-17% ზელენსკი და 15-16% პოროშენკო. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რომ ადმინისტრაციული რესურსი შეიძლება იქნას გამოყენებული, რაც დაახლოებით 7-8%-ია უკრაინაში, ამ შემთხვევაში თითქმის თანაბარი ბრძოლა გამოუვათ ტიმოშენკოს და პოროშენკოს. ეხა ზელენსკი საკმაოდ საინტერესო ფიგურა, ის არის კავეიშიკი, კომიკი, კომედიანტი ასე ვთქვათ, რომელსაც საფინანსებს პირდაპირ კოლომოისკი. Ამას ფაქტიურად არ წმალავენ ეხა, მაგრამ საკმაოდ პოპულარულია, განსაკუთრებით იმ რეგიონებში, სადაც რუსულენოვანი მოსახლეობა ცხოვრობს, ანუ უკრაინელები, მაგრამ რუსულენაზე ვინც უფრო. Აი, ეხლა მიუხედავად იმისა, რომ იანუკოვიჩის ხელისუფლების დროს იყო დაპატიმრებული ტიმოშენკო, და ხა იანუკოვიჩი ვიცით, რომ ნუ რუსეთის ხელდასმით მოხდა ამ კაცის მოყვანა და საკმაოდ ჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა რუსეთის ხელისუფლებასთან, მაინც ასე თუ ისე ტიმოშენკო მაინც რუსეთის გარკვეულწილად რუსეთის ადამიანად ითვლება, იმიტომ რომ ჯერ კიდევ აი როდესაც მაგალითად სააკაშვილი იყო ხელისუფლებაში, ჩვენ გვახსოვს, რომ აგვისტოს ომის დროს მან ფაქტიურად მხარდაჭერა გამოუცხადა რუსეთის ხელისუფლებას ამ ომის დროს. Და აი დასავლეთი როგორ ფიქრობ, აი ვისკენ უფრო იხრება სიმპათიები, რომ ეხა ფაქტია, რომ როგორც საქართველო, ასე უკრაინა გარკვეულწილად არის დასავლეთის გარკვეულ თვალთახედვის არეში და ბევრი რამ სწორედ მათ მიერ ხდება განსაზღვრა პოლიტიკის და ანუ აქედან გამომდინარე, აი ვის მიმართ არის უფრო სიმპათიები, იგრძნობა ეს სიმპათიები? ცალსახად პოროშენკოს მიმართ, ვინაიდან თქვენ სწორად აღნიშნეთ, ტიმოშენკოს გარკვეული სენტიმენტები ჰქონდა რუსეთთან და პრინციპში ყველა მილიარდერი ტიმოშენკო გახდა სწორედ რუსეთთან ეგრეთ წოდებული გაზის კონტრაქტებით და გაზის მახინაციებით. Ეს ჯერ კიდევ 90-იანი წლებიდან, როცა დაიმკვიდრა სახელი გაზის პრინცესა. Თუმცა ეხლა ვერ ვიტყვი მე დღეს ტიმოშენკო პრეზიდენტი იმუშავებს თუ არა რუსეთზე, ამის თქმა წინასწარ რთულია, მაგრამ მას ბევრი სენტიმენტები რუსეთის მიმართ გააჩნია, მათ შორის 2008 წლის ომის დროს ქილიკი სააკაშვილის ხალსტუქების ღეჭვას. გახსოვთ ხო პუტინის და ტიმოშენკოს ერთობლივი ბრიფინგის დროს ორივე მიხალისა მაგაზე. Და შემდეგ ტიმოშენკოს და იუშენკოს კონფლიქტის დაიწყო აგრესიულ ფაზაში, გადავიდა სწორედ 2008 წლის საქართველოს შეობის გამო, როცა იუშენკომ კაფიოთ ხარი დაუჭერა საქართველოს, ხოლო ტიმოშენკომ აბჯობინა რუსეთთან ურთიერთობები. თქვენ თავად აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთი ამერიკული კომპანიის მიერ იყავით მივლინებული უკრაინაში და სწორედ აქედან მოხდა თქვენი დაკავშირება უკრაინის ხელისუფლებასთან. Და აქაც მე ვიცი, რომ თბილისში საქართველოში ჭიდრო ურთიერთობები გაქვთ ამერიკის ხელისუფლებასთან, ბევრი მეგობარი ყავთ ამერიკაში, სენატში, კონგრესში და მე მაინტერესებს ერთი რამ, აი ახლა აი ეს არჩევნები, რომელიც ჩატარდა ქვედა პალატაში და მოიგეს იქ დემოკრატებმა. Და ჩვენ ვიცით, რომ ახლა დემოკრატების ერთ-ერთი მხარდამჭერია ჯორჯ სოროსი, ის აფინანსებს მათ. ტრამპი, რომელსაც ფაქტიურად მთელი ეს მედია ებძვის და საკმაოდ დიდი პრობლემები აქვს თავად ამერიკაში. თქვენი აზრით, ეს გამარჯვება დემოკრატების, რამე ხო არ შეცვლის იქ სიტუაციას, წყალი ხო არ შეუდგამით ტრამპს და ეს რამდენად ყუბობებს ასახვას საქართველოსთან მიმართებაში, იმიტომ რომ რამე ხო არ შეიცვლება, იმიტომ რომ ბევრი აი მაგალითად ელჩის დანიშნას სწორედ ამას უკავშირებს, რომ დემოკრატები და რესპუბლიკერები ვერთან ხვდებიან, რომელი ელჩი გამოუშვან საქართველოში. ეს ანუ ეს კიდევ უფრო ხარ გარმავდება ეს ყველაფერი. კი ბატონო. პრინციპში აი ელჩე ბოლოდან დავიწყებ, ელჩებს რაც შეეხება 20 წელიწადზე მეტია საქართველოში ელჩი არ არის დანიშნული, უძველეს ვადა გაუვიდა.
ახლა ელჩებს რაც შეეხება საქართველოს კონკრეტულად არაფერშუაში არ არის, ელჩები დანიშნული არ არის 70-ზე მეტ ქვეყანაში. Აქედან 44-45 ელჩს საფერხებს სენატი, როგორ არიცით, ელჩს ნიშნავს პრეზიდენტი, წარადგენს სენატში და სენატი ამტკიცებს. 20 სენატში უნდა გაიაროს ჯერ საგარეო, ჯერ ფრაქციები, საგარეო კომიტეტი და შემდეგ გადის სენატს. Დასამტკიცებლად. Სენატში უმრავლესობა რესპუბლიკელებს აქვთ, მაგრამ მათ აქვთ მექანიზმები სენატში პროცედურული, რომ არ განხილვამდე ბლოკოს დემოკრატები. განხილვამდე არ მივიდეს. ამიტომ დემოკრატები ამას იყენებენ, ამის ფლაგმანი არის სენატორი, დემოკრატი სენატორი მენენდესი, რომელიც უბლოკავს ტრამპის ადმინისტრაციას დანიშნავს ელჩებს. ეს არის დაბლოკვა ხდება 44 ქვეყანაში, მათ შორის საუდის არაბეთი, რომელიც ამერიკის მოკავშირეა, თურქეთში ელჩი არ არის, ეგვიპტეში ელჩი არ არის, ავსტრალიაში ელჩი არ არის. Ну, а 44 ქვეყანაში. Айცი ტრამპი, ბოდიში, გაწყვეტილი. Хо შეიძლება, ай, მე იმიტომ ლაპარაკობ ირაკლიზე, რომ ირაკლისნაირი კადრები მეთქი საჭიროა ხელისუფლებაში და აი ესეთი კომპეტენტური პასუხი რო იყოს გაცემული. Ახლა მთელი ამბები მოყვა ბატონო ირაკლი იმას, რომ თურმე ბრიჯიტ ბრინკი დაბლოკა ივანიშვილმა. საბჭოთა კავშირი ვერ ბლოკავდა ამერიკის ელჩს, როცა მართლა საბჭოთა კავშირი აზანზარებდა მთელ მსოფლიოს და ორ პოლუსიანი იყო მსოფლიო, არაერთ საბჭოთა კავშირი იყო ამერიკა და აი ეს აიტაცა მთელმა მედიამ და საგარეო საქმეთა სამინისტრომ პიში დაიგუბა წყალი, კაცისთვის კომენტარი არ გაუკეთები. Ხო შეიძლება ესეთი კომენტარი გააკეთოს, როგორც ეგ თქვენ გააკეთეთ, რომ ხალხო, ჩვენთან კი არა 50 ქვეყანაში არ დაუნიშნიათ ეს ელჩი და ის დაბლოკვაზეა საუბარი. ეს უკვე იქნებოდა კონკრეტული ფაქტკიცებულება იმისი, რომ კიცებულება წარდგენილი იმისი, რომ ხალხს მართლა დაეჯერებინა ეს, იმიტომ რომ ზოგმა შეიძლება ახლა ვინც ამ საგარეო პოლიტიკაში არ ერკვევა, ახლა ყველაფერს ამინდიც რო იცვლება, ივანიშვილს აბრალებენ. Ხო შეიძლება ვიღაცა დაიჯეროს ეს. Და ამიტომაც ახლა აიტო ჩავერთე მე ამ იმაში, აი ამ თქვენს განცხადებაში, რომ აი ესეთი თქვენი აი ესეთი მოზომილი მოკლე და ესეთი ძალიან სწორი განცხადება არ არის სამწუხაროდ, როგორც აი პიარზე რო ლაპარაკობდით, აი ახლა ესეც პიარი ხო არ არის, აი კომპეტენცია უბრალოდ და ეს კომპეტენტური პასუხი სამწუხაროდ არ იყო და ახლა ეს ნამდვილად მეც არ ვიცოდი რომ ეს 50 ქვეყანა სიმართლე რო გითხრა ამდენი თუ იყო, ნამდვილად არ ვიცოდი რომ ამდენ ქვეყანაში თუ ელჩი აყავდა დანიშნული 70-ზე მეტია ნაწილში მითუმეტეს კიდე 45-ია ისეთი რომელიც ტრამპმა წარადგინა სენატში და სენატი ბლოკავს მათ განხილვას, ხოლო 30 არის ისეთი ქვეყანა, რომელიც ტრამპს არ წარუდგენია ჯერ, იმიტომ რომ ელოდება რიქს, ასე ვთქვათ. Და სულ აი 350-ზე მეტი პრეზიდენტის კანდიდატურა არის წარდგენილი სენატში, რომელიც გაჩერებულია, ეს არ არის მხოლოდ დიპლომატები. ეს კიდევ უფრო გაღრმავდება ეს დანიშნვა, ახლა აი ამათი. რა თქმა უნდა, იქ ამერიკის კონსტიტუციაში არის ჩანაწერი, ახლა ელჩს ნიშნავს პრეზიდენტი, წარადგენს პრეზიდენტი, ნიშნავს და წარადგენს პრეზიდენტი, მაგრამ ქვედა პალატის წევრებს აქვთ უფლება ასევე შესთავაზონ რეკომენდაცია გაუწიონ კანდიდატურებს. ეს ისეთ პოსტებზე, რომელიც პრეზიდენტის დანიშნვა არის პრეროგატივა. რეალურად იქ მიდის ვაჭრობა. Ანუ დემოკრატებს ამ თავიანთ ყველას უნდა თავის კაცს დაყვა. Ანუ დემოკრატებს და თავიანთი ადამიანებს. საერთოდ ამერიკაში დღეს რაც ხდება ტრამპის ესე 2016 წლის არჩევნების მერე არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ არის უმწვავესი დაპირისპირება, მსგავსი დაპირისპირება ამერიკის ისტორიაში არ ყოფილა, რომელიც ხშირ შემთხვევაში სამოქალაქო დაპირისპირებამდე მიდის, თვითონ ადგილებს ფიზიკური დაპირისპირებების ფაქტებიც არსებობს და ასე შემდეგ. Ანუ რასთან გვაქვს საქმე? აი ჩვენთან საზოგადოება წუხს იმაზე, რომ აი ეს მიგრაცია არის პრობლემა და სამართლიანად წუხს არარეგულირებადი მიგრაცია პრობლემა. იქ რაღაც LGBT თემებს წამოწევენ და ასე შემდეგ და ეს ნეოლიბერალური ასე ვთქვათ მიდგომები, ხო, ზოგი ამაზე წუხს. ახლა ჩვენ ეს გვაქვს, აი ბოლო რამდენი 10-15 წელია და ამერიკა 30 წელია ამის ქვეშ ცხოვრობს. ამერიკაში იგივე პრობლემები არის, უკვე 30 წელია გაცილებით დიდი მასშტაბის. ანუ ის ადამიანები, რომელსაც თავის თავს ქრისტიან კონსერვატორებს უწოდებენ, მათაც ისევე როგორც ბევრი ჩვენ თაგანისთვის არის მიუღებელი ეს ყველაფერი. ხოლო დემოკრატები, რომელიც აი ეს ნეოლიბერალური დემოკრატები ფაქტიურად გახდა ნეოლიბერალური ღირებულებებზე დაფუძნებული პარტია, რომელიცაც სოროსი აფინანსებს, მართალი აღნიშნეთ თქვენ, ესე იგი პოპერის იდეოლოგიაზე ზიან და ერეკებიან, ესე იგი ყველა მთელ გვატემალიდან დაწყებული ყველა ემიგრანტს ამერიკის შეერთებულ შტატებში. სხვათაშორის ეხაც დაპირისპირება მოყვა ეს ნენსი პელოუ, რომელიც უნდა იყოს ესე იგი
Speakeri, mă întoarcem, mai este Edelis Almartua, un șecer, romelic, Mexicastan, da, e Trump. Anu, i se migrante, bi se moșe baza da, e slab. Da, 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 Mă picropro Trumpi am cădelis tema să ha Trumpit. Arar, ai am al cuida palata și democrate bizi gama. Arat pauna gaur tulde va situația. Tumca mi oram chori u iolep sacme se mi tovam rom magalitat ai pule echar Trumpi tchosro pule gaur mi gavit cădeli avaseno. Pules Americii și Statele Unite și Gankar gaur sunt congresi da ara prezident. Amitom congres ma unda gamu cos congres și umrole subare democrate bis ese igi edelis arașene ara aușene blubas da abraleps democrate. Anu bevr agatsas rasat ciau gdeben amas bas polopres da abraleps democrate. Dres xteba America și da pirispireba globalismis americanism tan. Trumpi are americanisti, naționalisti, holo democrate, bici ar moadgenin globalisteps, romsat surt, eronuli sahancipos, sazgrebis, sazgrebis, ca ukmeba, da, erti globaluri, martfelobis, șehna. Amito, mat harcir debat compactura etnicuri, etnicuri, da, sahlebebi, din teritoriul EBZ, mačuris, tavianti, cu ekranida nauk, da, trebuie, șehna, uștatebi. Asevi, ratu, ai magazinat Europa și ești migrant, ești turm, Siria, migrant, ești turm. Amas Helsut Hobbs, amas Ithovda, șerte bruștat, ești sahancipo administrație. Esare globalismi, sa se spune. Ce biga ești leva? Eha, ce înseamnă liberal, pseudo-liberal, sa se cartulă și am gamar. Eha, tapina se ba, ce uți dat, mat, uiți, sirom, trapa, pe un sirom. Așa umțir, da, așa uți. Nu, pe ce uți dat, sa e, pe ce umțir, da, da, a ca su coia si znobu, da, am toro, pe ori ma organi. Am șetcuit acar se boba, elbekete temis, am adgen lebze, ac sau bar, pe uric, am zero, smagă, pe uric, se vrem așetcuit, da, e la am gamar, jubi, și am gup, tașe smulebi, albat, kidomet, dați ulas, dai trebuie, nigi, vezi, trenzet, poep, sa sa fas, albat, sa cartelul, se ședeche, iar ce ne visic. Tavare, da, da, mă interesează, ca ui, kit, hei, opere, sa neoliberalism, spuzem de blat, vinci, hlebe, sa australiel, mester, romel, mas, mohibla, soros, tavis, drozer, ai kitha da shemdeg sorose miliardebs kharjobs am miznebis asakhortselebs es poperi ambobs nu am neoliberalizmis qolopers kadagebs da bolos ambobs ro chven ar vitsit sanamde miguqvans es gza magra amgzas unda sheudgit ho anu titonats ideologia vins shekvna imanats aritsis sad sadmiva sazogadoba amgzit ro tsavides da ekhla ese Burmat, ce-ți s-ar da sau cum? Da, nu, mă urebeli, cu ars, ce-și șegizlia ta suat, kit, hoag, ismet. Alo? Ismet. Salam, filiu, ismet, cu el tema, kada uhe, cu el este nebafi, da? Presa, sabajuzi, da, ca vezi, iranele, mokala, ke, romise, zva, kilo, heroini, și emokunde, sa zvață, da? Mă numesc Ide Beurida, ca vezi, se tii, halfi, da. Rogul picut, cu el, este ghi. Rogul nu da garzul, de sam halfi se se ucutrulut, se musla, sa zvaze, da, este tii, comareuba, rogul nu da garzul, de sa adamu sa voli, nicacinia, cu el, am. Ini m-a luat, da, cu el tema zarga da ufuie, cu el, soretrom, tema, temi sirgul da sfit, cu el, mi-a luat. Is acțiunii sa imigrație politici smom creari, Donald Trumpi, da, Trent, Memgoni, Mesta, Iraklis, Vladon Iraklis, Izia, Repsan Pozicijas, da, Sakartvelos, Heli Suplebat, Garkoutsila, Tarim, Zevali, in politici sa Romelic, Tardevam, Soplioši, Europaši, Eurokaušerši, Romelic, Šemgom, Asakos, Poeb, Sakartvelos, Kargatui, Citrom, Europam, este Hartok, Arebi, Gavos, na migrante, da, Ikat, Uares, Trešiarija, da, este Trent, Samtuharot, Heli Suplebat, Italistine, Mihai Timisaro, Europa și Belgia, ne-am șucat aici, s-a imigrație politică, s-a gamcat, s-a sari Ugreti, Poloneti, Austria, da, pe ori Europul, cu care ne-au cutat, da, am mis propagandista, da, am cutat, realul, da, aici, s-a dat areba, da, am tot mai ce nu da, ok, tot ce mi-a dorit, e ca rogaier, otpiliși, mahmașenebelze, suke, mahmașenebelze, agarari, cartuli, cucea, e sari, iranul, turcul, cucea, da,
Martla cehla este, imi toamnă cari, am deni adam ieni guie xotseba, am să am niște degete. Mă gândi, aici, zustă așa, zustă orat da sfert, își scuada. Aici, sa imigrație politică, romelit, sa am sucharo, ce ne zângua dar de. Ce îi leba, cum au vise problema tu dar ce, sa am democrată, nu scăm ar trebui să am gomda, ide un prometi probleme bise gup. Simtor, ce ne vart, boc au șiri americii, da America le vei ha medicine, va americii selci bloc au soi, vane șiru. Icrehla, americii selci chiar, natura suergam au sfert, el șiru așa vei kit hot, el ce smovale obișnuim sfert, da americii. Mă urez aptre să-ți scădau, zedimeti sa imigrație, procese, da, nakade bis. Mă urez aptre să-ți scădau. Ne bis mi-ar cu ecana și sada, masiv, este că erd, drui, mokle monaco, ce hteba, imigrante bis, șehceva, didinakade bat. Șemdec hteba, ratpom, da, agresia ad gilubrui musahleobis, magram, es ad gilubrui musahleobis agresia, șemdec hteba organizeba misii, de țarmul șuva, pași turi zale. Vezi, mi-au reușit să apt principiul șarul de dauș. Nu, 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 Ersul Musahleze, Shemusavale, Holodam, Holod, Moldova, Zemeti, Amitom, Chuen, Sahsrebi, Emisarom, Emigrante, Biak, Davabina, Davos, Sakmot, Vajamot, Vasomot, Arvak, Didis, Amunabit, Gavaket, Ditragaca, Dozirebit, Imtoro, Humanuro, Bis Principi, Amas, Gulispus. Magram, am cola persoană, da, finanțează, hai, turket, ma, Igivet, Ganshadeba, Gaketa. Da, mă uit cu miliarde, naționale mițe, naționale armițe, magra bere turcat, sucul e gărbut cu vesel, mi-e o milion obi serie. Da, hobi, ai seti, herhe, jubia, honesat, tu ca se boi gurib, se spune. Ai hai, spune gurib. Cioen mi-e mi se minda da obrun de aia marțiune, stromeri, se aia de palata și ceatar, da, da. Sam suharo, cioen tan, ahața, izvart, statuie, tu, dacă au ebul, iset, sakit, hebit, romele, se am trenat, leba, s-a interesuaris, m-am gonim, a ureblist, da. Ai magalitat rusetan dacă au șirebit, ați ha ce în teritoriul Ferdaule, rusetan tu ar da la ghetul tiertoba. Transpalați de problema și tu ai rusetan urtiertobis, mi-am artule bitrom, pe abrale dai rusetis, mi-e tasmul, e garcem nebiga, albez, dar arată da. Tkveni azit kidev prometit chixisheva ruset amerikis urtiertobebi ai am archevnebis shedegebis shemdgom da kide meti upro problema ekteba trampsi rom ragatsa rusetis mimartulebit gadadgas ragats tatkobisken nabijebit ai am mimartulebit etc are amerikashi ruseti da rusetis mukhara seriozulat aragikmeba ruseti aris faktori ikidan gaomdinare rom teli es 70-iani 80-iani tslebi ruseti da sabshta kavshiri iqo tris khati da mashin martla eshinoda da sakmaud sapuzuliagat ro am comunismizgan rusebisgan tris khati shekhnuli dgesats mushaobs da amas iqedebe shida politikuri bzolebistvis ruseti ekha aris tu ara emukreba tu ara amerikas ramit ratkma unda Am crebaz iar ar fi Ez rusetis tema, am și de americole politici speciale. Factorii care iqedeben argumenta da ase shemdeg. Mare realuri saptxe romelis Amerikis Sheretebul Shtatebs ukve ak da 2030 წლიდან იქნება მკაფიო გამოკვეთილი ეს არის ჩინეთი. Da, ჭკვიანი ამერიკელები მაგ მიმართულებით იყურებიან და უკვე ითვლიან და ასე შემდეგ. 2037-დან 30 წლამდე ჩინეთი გადაასწრებს ამერიკას აბსოლუტურად ყველა პარამეტრით გარდა ერთის. Ერთ მოსახლეზე მთლიანში და პროდუქტით. Სამხედრო შერაღებაზე დანახარჯები ექნება მეტი ვიდრე ამერიკას აქვს, ამერიკას აქვს ბიუჯეტი უკვე მეტი აქვს ვიდრე ამერიკას აქვს. Ამიტომ ჩინეთის გამოსვლა Dragă Darcea, istoria este maștabită, dar pe ieri Darcea, istoria este maștabită. Ești mai bun pe licos, la domnul Ireclic, Ismet? Ismet? Tia, Ismet, la domnul Ceau. Vă spun Nicolos, am ieri de lecțiu la Parafon, ce mi grateze. Ce mi s-a urmă, la Tomas de Sucleba, Sobato, Metro, Delicis, teritoria se. Și ditul, oasa, blocheră, firma, gaxili, am ieri de lecțiu. Ინდოელებს და უმეტესად ირანელებს და სულ ემსახურებიან იჩიდან შემოსულ ირანელებს და აყიდებენ მიწებს და
sahlev, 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 Situația lui Daiza, urcă ca nașorizul urtiertul, ca gesmit, anu, ac sau varia diplomatic scandal, anu, iranele, apara cum e, nu vizom imosli, șetcu etaze, ac sa erta scandal, zia sau varia, da, hmert ma knasrom, ragat se kine marslat gada edga, snabidžem, ce e ratkma unda, unda kondes, is garpauli, eseti politica, rot, uriste, vișemo ușuatru, ac puli daharđur magram, izero, eha, marsla, mice bihi, donakta, mevicirom, magalita, pe companie, რომელიც აშენებს უძრავქონება შენდება, ესე იგი 60% აი ირანელები და თურქები ყიდულობენ აი ამ სახლებს, რომელსაც აშენებს არქი M კვადრატ, იმიტომ რომ ხა ქართველი რომელიც არის წასული ემიგრაციაში, აი ერთი ბინა თუ იყიდა რაღაცა და პროცენტულად ეს ხალხი ყიდულობენ და შემდგომ აქ დემოგრაფიული სიტუაცია იცვლება, კვარტლები გახდება, როგორც ამერიკაში არის, აი კვარტალი რაღაცა რომლებშიც ვერ შეხვალ და იქ არის რაღაცა კომპაქტურად ეთნიკურად ესეთი ხო, ისე იქნება, აი ხა ვარკეთში შეიქმნება ირანული რაღაცა კვარტალი Batumi, Harmaklaparakiro, Tukuligatata, am tot me ghetrahmebi, care au gam cațte sa imigrație politică, Romel Sat, Fatașoris, Romel Zazet, Gaza, Beuri, Europol, Canada. Atunci, ai mi-mi de kit hotel tira. E hai drum la paracop, ce ai America, Rusetis, Urtie, ce vezi. Flictu arat, pe rom, ai am paecroba și mohta isrom, somheti, Dakarga, Rusetima, imitorom. Somheti, Kasuzui, reps, Ruseti, ucue. Mi-au cheltuit timp să rosomcheti esențele celor care au anat aici, să am cheltuit blocșii arici, am beuri mimatule, bici, somchet mai euro integrații, scrie gădat că n-abici. Igiu e magaltat, igiu e ruseti scăci romeli, șeile băbtcuat, aris copili președinti, ochariani, apat îmi rebuli ikna, dar scuata șori se am tidi nebătagelor gamoiți, lavrovi amaze zan gătet xda. Da, es vomar niște lucruri, Abkhazia și Gargoul balansit ceva, am întors. Somheti, ai se timiste, ha, tu ila gasarga, ili zureben, mi-tu mede sakam de spada, ili politica, ili anu, esimas niște lucruri, arut, ragața gadat, ili vei muhteba, da, și ili bak arabah, sunt conflicte, mi martule, bitat, ragața, ili șeit. Es niște lucruri, sa, ce mi-a zis, somheti sa zugadu, ba și gačta azri, da, bumcipta azri. Umravle subași rom, Rusetan alianse, somhetistui, imdenat mongebiani agararis, da sentimente bi gauștat, da saulet s Europis mimart. Tumca Arabahis complexi, somhet, čarčoeb sucesivs. Arabahis complexi, zgambo somheti, pacte urat, ikna izolirebuli, vela regionaluri proiecti zgan. Am asat să-i sinih edau, nehat avis droze, Leon Terpetrosian, copilul prezident, primul prezident. Somhetis, ism zatiko, arabahis tebaze, da, ca să-l lucru seriozul dat pe web. Mergam ulic Hauro, momciptes, este urit algați momciptes, da, arabahis problema ze, ahali heli supliba, somhetis, sau ides dat pe web, zemito. Pactura, ce mi-a vrut, ra, ce e guezlo, Caucasia, i se gagoet, sau cred Caucasia mai ins. I se ganuitare bulicoro, i se copili cu ertiani bazari, ertiani economicuri, sunt cu atât zesebita, se șemte. Da, am șemte cu așa, sa milioane, ani, cu somhetita, sa milioane, sa cartologia, i se voda, sa cugeam și i se voda, uprodidi bazari, Azerbaijan, Tanertat, regionalul cooperației, spus, mini euro ca și reruga cu KTB, economicuri cu tot câte ertiani sabajo, zesebit, aripebi, ertiani, tundat, polat sa volito politicatski. Arabahis conflict mai este proiectul. Mai interesant, când i-a zis, nu știu, le vor, somhet, somhet, radicalul din Abidji Gadga, tu mai ai zis, oba, așa, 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 aș
Matru este gaițion, da, sau letiske, matla, visini, piris, agmoștebian, arab, conflict izgam, Azerbaijan, da, Azerbaijan, s-a dat, Politicurat, culturulat, rugoria, mas ceasul a undat, e nahoda, analize, magravez, radhonda, someh, mai rog, da, e ruset, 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 ești cu ecana rusetă, ahlosi cum te-ai libolo, da, hotice, ali, ceva ide, rusetă, se inaude, ca se ducă, da, rusetă, ceva se inaude. Da, ahlosi, te-ai gve economicul, situația și urt. Clienții de produse, economica, da, se șemne. Tumca, și sunt la gavit valise, sunt la somn, hețar, arab, schua, turismi, masobrivi, arab, sportebi, arab, tranzitul, chinize, tranzitul, mința de nevide, se șemne. Realurat, economica, o proceliere. Aha, e citrare, s-a ertut hvela problema, rad, ce încui ca nasa, au sigur, e iran, ele, tanta, au și repitari, dar Rusetan urtiertobis mouguareblobă. Igive am sa prezidentul Arčenevze, ha pacti aro Grigol Vašace, Saidan Modis da Visikan, igive Mihail Saakashvili, es aris rusuli proiecte, rusuli imidžmeikerebi chavda mat, romlebits ragats garkvoul da PR-ში iqven chartulebi da chven tu icit ra tviton amerikelema gvitxes tavis droze ro Rusetan tkveno urtiertobebi mouguarot da daregulirot. Rugul picrupt, ai randina ce s-a zlevelit, ai heli suplebam, am heli suplebam, romel s-a sakmaut imidži șela, ha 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 Magen Merkeli, Midis, Romeli, Caris, Metroșiami, Ertiani, Evropis, Abheda, Pșerom, Ucraina și Caracele, Spanierat, Audi, situația Somheti, Ake, Spanierat, Spagan, Midis, Saertot. Ramdena Cegle, Bampon, Zerom, tu mete schideu gamom, ce ai is problema Romeli, Caehla, Gidevaris, Sa Patriarhos, Sanu, Tomasi, Romelica, Autokepalia, Mienica, Ucraina. Ai am poze, ai am poze, rodesc, probleme bitari, da, cum zulim, te-ai lipsit opliu, ce ai tamuki de blat, mova guarot, rusetan, urtiertoba, roca americele, tan ai arguaki, arciseti, urtiertoba, mi marte vașim, tro. Ce nu ureb, holod, rusetan, urtiertoba, stuki americele, da, uici de bian, imtero capsot, ai margolașul, snobili, ganska de varo, ce în șopte bit putin, stuki amas. Amaze data arteba, ce ni europeli partneri. Este cu ahiare baro, ce ni damu ki debla, tașe vizilier, a ratsit gadat cu data. Im dros, scoate șuri, saca șuri, scheli suple baromelic. Ase tu ise, bitom am roda sau lura tan, ta sau leti, harda ce rica zodo, kaxo talot, gans ha debebi, igvem, miltan da kao șirebi, gazis miltan da kao șirebi, vine ki treba americele, ce ni tu vina, ce ni gadat cu data. Isinic, ce ni am de gândit, americele, zambe, sakit. Da, ce ni ai ragața, verdgam, tai nabijeps. Iset nabijeps, romelic ce se leba gadalda. Ce se zgadalda? Gamdet, magram, șem hodri reacția rari. Ara, vizeptan iho, ai magal, vizeptan iho, tu când salva te citro, vizeptan dacă o șirebi, tiho, sakit, romelic ce leba, da, mă goare bulu, o vizom imos la sakartul, o se ciori, da, ce nu gada, o ihiet, argava armavit. Ultima tvaro, me zatvar, o vizom imos la sakartul. Da, ne uredres, lavrom, tvaro, pa că și tavistual, nahab, cecen, arabi teroriste, mi to vedeți. Este viza bisteba, e ca tot. Dar amina viza bisteba la paracai, ce mi da, ai am urtietobet. Urtietobet. Pe la problema, ai metum kit. Mi-a sertu, și el bat cu un metam pe ce era probleme, bi guap, igive Turcheta, igive Iranta, igive migrația asta, dacă au șire, pe la peri, ai ari satau emisarul, rusetan.
გარკვეულწილად ბევრ ამიტომ ის პრობლემები შეიძლება მოდიოდეს სწორედ რუსეთიდან რომ ჩვენ გარკვეული პრობლემები შეგვექმნას. Მეთანხმები თუ არა არ ვიცი, მაგრამ მე ასე ვფიქრობ. Მე აი ვიტყვი ჩემს მოსაზრებას და როგორ თანხმდრაში იქნება თქვენს მოსაზრებასთან ნახოთ. Დღეს რუსეთის პოლიტიკურ დღის წესრიგში საქართველოსთან ურთიერთობების პრესიერად და აქტიურად გაუმჯობესება და განახლება არ დგას. რუსეთმა ჩვენი საკითხი გადადო. Ის არის მთლიანად დაკავებული უკრაინით. Ეხლა ვიღაც კლერკები და ჩინოვნიკები შეიძლება რაღაცებს აკეთებდნენ საქართველოს მიმართულებით, მაგრამ რეალურად ამის ზაობა რუსეთში არ არის. ჩვენი საკითხი გადადეს. Მაგრამ ლაკმუსის ქაღალდი საქართველო-რუსეთის ურთიერთობების ნორმალიზაციისთვის არის სწორედ თქვენს მიახსენებული სავიზო რეჟიმი. Mașii როდესაც რუსები მოხსნიან საავიზო რეჟიმს საქართველოს მოქალაქეებისთვის, ჩათვალეთ, რომ მაშინ დაიწყება რუსეთის მხრიდან სერიოზული ნაბიჯები საქართველოსთან ურთიერთობების დასალაგებლად. Აი ბატონო, ეხლა უშინდელივით მახსოვს, პუტინი გამოვიდა, თქვა, რომ მე მზად ვარ მოხსნაო ეს საავიზო რეჟიმი, ვიზო მიმოსვლაო. Თამარ ჩუგოშვილი, რომელიც არის ვიცესპიკერი, გამოვიდა და თქვა, ჩვენ ასეთ პროვოკაციას არ დაუშვებთ. ეხლა მე არ ვიცი, ეხლა ლავროვმა კითხვა, ეგ ბანკისთან დაკავშირებით განცხადება, მაგრამ ეგ შეიძლება თქო მოგვიანებით იყო, მაგრამ მეორე, ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ, ეხლა როცა ოფიციალური პირი გამოდის, ეხლა ეს პუტინს მაგიდაზე იქნებოდა უკვე ეს განცხადება საქართველოს ხელისუფლებას. Აუცილებელი არის პირველმა პირმა გააკეთა. Მოდი პირდაპირ გეტყვით, ეხლა ბილეთოდა ცოტა დიპლომატიურად, საქართველოსთან ვიზების ბიზნესი, ეს არის ლავროვის ბიზნესი. ისა აბაში ფულს აკეთებენ და შეგიძლიათ მიხვიდეთ რუსეთის საკონსულოსთან. ესე კი ცნობილი ფაქტია, რომ არის რაღაცა ხელსითფობენ ამით. Არა, ხელსითფობენ არა, ჩვენ რომ დათვალეს ჩემმა ახლობლებმა დაახლოებით 100 მილიონ დოლარზე მეტი ტრიალებს ამ ბიზნესში ყოველწლიურად. ეს არის უკვე შემოსავალი. Რუსეთის საგარეო საქმეთა საბჭო. ეს საკითხი რო დაიძრება, მე შემდგომში უკვე ბევრი აი ლავრო სადამ შეუძლია ამ საკითხს გააჩერებს ბლოკავს რა თქმა უნდა. გარდა ამისა, აი მე არ ვიცი თქვენ მოусმინეთ თუ არა ეს რუსი უკრაინელი მკვლევარი არის მაქსიმ შევჩენკო, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ ლავროვი ანტიქართულ პოლიტიკას აწარმოებს და ის წარმოადგენს ერთ-ერთ ქვეყნის ასე ვთქვათ ლობისტს. Ну, ხტები თუ ისე. Да. Амитом ეს პროცესები ხა პუტინმა შეიძლება პუტინს უნოდეს, მაგრამ პუტინს აქედან ერთეულებია მეორე მხრიდან მეორეს და ასე შემდეგ. ეხა ხარემა ურთიერთობების აღდგენასაც მთელი ხელოვნება და ერთბაშად ვერ მოხერხდება. რუსეთი ჩვენს მიმართ ჩვენთან ურთიერთობაში ეს უხეშად რო თქვა ჩაჭრილია. Მან ფაქტურად ჩვენი ტერიტორიები მიიტაცა, იქ ეხლა აღიარა, არ აღიარა თუ ასე შემდეგ, რომ აკონტროლებს. Ანუ თავის გაინახდა, ეხლა რუსეთს შიში ჰქონდა, რომ აქ ნატოს ჯარები არ განლაგდეს, ნატოს აეროდრომები არ განლაგდეს, რადგან საქართველოდან მიფრენის დრო ძალიან მცირდება. რუსეთის სტრატეგიულ ცენტრებზე დასარტყმელად, ანუ სამხედრო პოლიტიკურად რუსეთისთვის მართლა არა, ეხლა ლუგარის ლაბორატორიაზე დაიწყეს ლაპარაკი აქტიურად და კი ბატონო, და ანაკლიაში პოლიტიკა. კი ბატონო, მაგრამ მე პირადად არ ვიცი ლუგარის ლაბორატორია რას აკეთებს ამაზე ნორმალური პასუხი მე არ მომისმენია, თუნდაც იმ ლუგარის ლაბორატორიის თანამშრომლებისგანაც. Ზოგადი განცხადება იყო, რომ არ არის ეს აშშ-ის ინამდვილე. Აშშ-ი, აბა რას აკეთებენ ისიც გითხრა ჩვენ, მეც მაინტერესებს ახლა ბაქტერიებს იყლევენ ამის და მეც მაინტერესებს. ხო, ხა არა კომპეტენტური ხალხია ახლა იგივე აი ელჩების არ იყოს, რო ვთქვი, რომ ახლა რაღაცაში რო იყვნენ მართლები იქა იმასაც ვერ იტყვიან, აი რო იყვნენ გარწელში გამართული ვერი ვერ ამბობ. აი ეგ პრობლემა დგას. ეგ პრობლემა დგას. ამიტომ მაგრამ ერთი რამ არის, ახლა საქართველოს კი აბრუსეთმა წაართვა აფხაზეთის წაგვართვეს სამაჩაბლო ეხმარებიან ამ სეპარატისტულ დაჯგუფებებს, მაგრამ ერთი რამ არის ნათელი, რომ ეკონომიკური კეთილდღეობა საქართველოსთვის წარმოუდგენელია რუსული ბაზრის გარეშე. აი ეს არის ამოსავალი ცენტრი. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი სამწუხაროდ ჩვენ მართალია ბევრ საკითხს შევეხე, მაგრამ კიდე ბევრზე გვინდა და საუბარი, მაგრამ იმეც ვიტოვებ, რომ შემდგომში აუცილებლად გვექნება ამაზე საუბარი. ერთ-ერთი იყო გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება
რომელსაც უძღვებოდი მე ნიკოლოზ ჯავანაძე, ჩვენი სტუმარი დღეს გახდა საქართველოს განვითარების ლაბორატორიის დირექტორი ბატონ ირაკლი გოგავა. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, წარმატებებს გისურვებთ და იმეც ვიტოვებთ, რომ ეს წელი უფრო მეტად იქნება დატვირთული, იმით რომ აქედან ჩვენ უფრო სასიკეთო და საინტერესო და პოზიტიურ თემებზე გვექნება საუბარი და არა იმაზე, რომ რაღაცა განხეთქილებაა ქვეყანაში, რაღაც პრობლემებია და რაღაცა ნაკლოვანებები. ამიტომ იმეც გამოთქვამთ, რომ 2019 წელს, ახლა ჩვენ მაინც ახალი წელია და სულ აი ამ საახალწლო განწყობილებებში ვართ, გვექნება მხოლოდ პოზიტიურ საკითხებზე საუბარი. კარგად ბრძანდებოდეთ, შევხვდებით მომავალ პარასკევს.